დილის ყავა ჩემი დღის ენერგიაა. თქვენ როგორ იწყებთ ხოლმე დილას? დღე დავიწყოთ ყავით, შემდეგ მოვაწესრიგოთ სამზარეულოში მაცივარი, მოვამზადოთ სადილი და რა თქმა უნდა მივალაგოთ ბოლოს სამზარეულო. თუ კი გაინტერესებთ, დარჩით ჩემთან. სხვადასხვა სახის ხორცოულს ვყიდულობ ერთად. თევზი, ხორცი, ქათმის ხორცი, ფარში და ასე შემდეგ. ყველაფერს ვამუშავებ, კარგად ვრეცხავ, ვანაწილებ პორციებად და ზუსტად ასე ვყინავ. გარეცხილი, გამზადებული და სწორედ ასეთ ფორმაზე ვინახავ საყინულეში. საკმაოდ მოსახერხებელია და თუ თქვენც ასეთ ფორმებზე გაყინავთ, როდესაც გამოიღებთ საყინულედან, შეგიძლიათ მოათავსოთ პირდაპირ წყალში და ძალიან მალე დადნება. რადგან უკვე გარეცხილი და გასუფთავებულია, შეწვა თუ გინდათ, პრინციპში პირდაპირ შეგიძლიათ მოათავსოთ ღუმელში. სადილიც მოვამზადე, რომელსაც ძალიან ხშირად ვამზადებ და ერთ-ერთი ყველაზე მარტივია კარტოფილი და ქათმის ხორცი. ღუმელში გამომცხვარი. წყლის ბოთლი ჭირდებოდა ჩემ შვილს სკოლაში და ეს შევურჩიე, ძალიან მომეწონა და ჩემთვის კი ზეთის ჩასასხმელი. ზეითუნის ზეთისთვის სპეციალურად პატარა შევარჩიე. მას შემდეგ რაც გავსინჯეთ და ძალიან მოგვეწონა, ფუტბოლსები აღარ გვავიწყდება. საქმიანობების ბოლოს, რა თქმა უნდა, გასქურა უნდა გავწმინდო, სამზარეულო მივალაგო და მხოლოდ ამის შემდეგ წავიდე სხვა საქმეების გასაკეთებლად. თქვენ კი ყველას ბედნიერი დღე.